ნელი აქვს, ნედლი ბალახი სურნელი აქვს, ჩემს საქართველოს ველურ ყვავილთა დელოზე რომ ღრმად შეისუთქა. თვალებსა ხუჭავდა დელოზე გულახმა მწოლი, სამშობლოს ცაზე მონატრებას ფერებით ვქარგავ, ღრუბლის თეთრქულას საკინძეც კი ქვირილებს უაბნევ, თვალდა ხუჭული უფრო ხარბად ვისუნთქავ სურნელს. ეს ვინ გაგვიდგა იქ მიწაში ყველას ფესვები, რომელს სიშორეც ვერ გვაცილებს ჩვენს ნამდვილ მშობელს? თვალდა ხუჭული ნედლის სუნით მეც ვიჟღინთები, მიწა რაღაცას იცი ახლოს მე ჩუჩულება, თითქოს წინაპრისულების ისმის ყურთან ჟღრიალი მკერდის ადგილზე მე სამშობლო ისევ ამტკივდა. თვალებს არ ვახელ, ასე უკეთ ვხედავ სამშობლოს, დროდადრო მკერდით ტკივილისგან თითქოს ჩერდება ოგულთან ერთად, სუნთქავს უკვე ჩემი სამშობლო, რომელიც უხთოდ იჩეხება და იყიდება. ნედლი ბალახის სურნელი კი ყველგან დამყვება, სამშობლოში სხვანაირი სიმაღლე ქონდა, აქ კი გონია რომ გინდოდეს ხელსაც შეახებ, ამცას პატრონი გონია რომ არასდროს ყავდა. ნედლი ბალახის სურნელი აქვს ჩემს საქართველოს, ველურ ყვავილთა მდელოზე რომ ღრმად შეისუთქავ.